Parlamentul s-a constituit ciocurile bebze pirueli măsmenit mșgelops, xdoma debate bispunze, kitua pasuhis formatit mimdinareobs, erti drit politicuri boicoti șetruita naționalurma mozraoba. Proiectul s-a dat vom holot generaluri procuroris arcevis cesia. Ninu Arhuliani imqopeba sakanomdeblo organuši da xdomis detalebit guertdeba pirdapir eterši. Kati Mashem de Grațira Klik Obahidzem, deputat EPSA Constituție, Sulele Bebi, detalurat Gaatsno, Shehodra, Kithopa Suhis Regim și Gadawi Dada, Kithopi Dasos Rogorso opoziției, Sasave Martuali Gundis, Armomad Genlebma. Taudapirulat Getuitra interesep da opoziția, Smat Dzirita Dada accente generalului procuroris, Arcevis Cestandaka Ushirebit Gaaketesta, Sa Parlamento Tribuni Danac, Tkuestrom, Mat Surtrom, Kualipici Urma Umraule Soba, Manu Othmutsta, Atma deputat Maircios, generaluri procurori, opoziția ambopsima sacro miuhedavad imisarom mati estina dadeba. Matui saris zalian nishnovovanim zadarian amsak itris gareșec da uciron sa konstituciot slulebeb smkhari. Opoziția am dresue Irakli Kobakhidzis gan ertgvari garantia moitkhovarom es slulebebi finalshi autsilebad gavada sa kueqnis konstituciur kanonshi sabolo da isakheba ratshexeba martvel gunds martveli gundis tsevrebi da interesnen rogoria Soplio gamotstileba mimartulebit ramdenad irchevs soplios sva kveqnebi kvalifitsiuri umravlesobit generalur prokurors da asave martvel gundis tsevrebs zainteresebdat rogoria sva kveqnebis gamotstileba bariertan dakavshirebit dghesve gazhgherda idea imastan dakavshirebit rom 2%-is natslad barieri 3% iqos od akhla gadaçuitet rom es ecinaagmdegeba institutebis damoukideblobis kharisxis gazrdis mizans tven zanet rom konsultatsiebis dros tven shevjerdit or punktze da mesameze vera magram memgoni tven shevjerdit sam punktze da meotkheze vera amastanave mesame shetakhmebis punkti შეეხება იმ საკითხს, რომ ამ პროექტის, ამ კანონის ძალაში შესვლიდან შემდგომ ნებისმიერი არჩევნები იქნება ყოველთვის პროპორციული. ეს რისი თქმა გსურთ, რომ თქვენ ახევრის წინ რაღაც ძალიან დაუსაბუთებელ სამართლებრივ აბსურდს თქვენვე მოაწერეთ ხელი, ანუ თქვენ ახევრის წინ ცდებოდით, როგორც იურისტი თუ დღეს ცდებით. როდესაც საკუთრებები იხილებოდა წინამოწვევის დროს, მაშინ ხალმე ამბოხები გვიწოდეს, ხანურჩები, ეს ეხება ყოველი შემდგომი არჩევნების ჩატარების საკითხს და მაშინ ჩვენ ჩავდეთ ნორმა, რომ ყოველი შემდგომი არჩევნები ჩატარდებოდა არსებული წესით. Da, es ჩვენი პრინციპულობა განპირობებული იყო არა CGU-თით, არამედ იმ რისკებით, რომ ოპოზიცია შეეცდებოდა თავისი ჩეული მეთოდებით პროცესი გადაეტანა ქუჩაში და ეს ჩანაწერი მათ რა თქმა უნდა წაახალისებდა. Ამ რისკებს ვხედავთ დღესაც. Როგორია პრაქტიკა მსოფლიოში, მსოფლიოს წამყვან ქვეყნებში, დემოკრატიულ ქვეყნებში, ასევე აღმოსავლეთ ევროპულ ქვეყნებში ახალი დემოკრატიის, ასე ვთქვათ, პირობებში. განიხილავთ თუ არა თქვენ შესაძლებლობას, რომ მეორე მოსმენით მოხდეს განხილვა ამ ცვლილებების არჩევნების დღემდე. არის თუ არა შეთანხმება შეგიძლიათ დღეს თქვენი გუნდის სახელით დადოთ პირობა საზოგადოების წინაშე პირველ რიგში, რომ ამ ნაწილში არ იქნება არანარი სიურპრიზები ქართული ოცნების მხრიდან. თქვენ სიტყვა გატეხეთ ქართულ ხალხთან, როდესაც ქვეყანა აჯანჯღარეთ და ის რომ ჩვენ სიტყვა არ გავტეხეთ დემოკრატიის წინაშე დამსახურებაა რომ აქ ბრძანდებით დღეს თქვენ პარლამენტში 3%-ია ის იდეალური ზღვარი რომელზეც გადის წარმომადგენლობა და სტაბილურობა ჩვენ ბარიერს მართველი პარტია 2%-ამდე ჩამოყვავს თუ არის მსოფლიო გამოცდილება ქართული ოცნების თავმჯდომარისგან საპარლამენტო ტრიბუნიდან ყველა კითხვაზე მოვისმინეთ დღეს პასუხი. თავდაპირველად ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ 19 აპრილის შეთანხმება არის ანულირებული და ამისზე პასუხისმგებლობა იმ ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა აიღონ, რომლებმაც თავად რამდენიმე თვის განმავლობაში ამ დოკუმენტს ხელი არ მოაწერეს. კობახიძე ამბობს, რომ კვალიფიციური უმრავლესობით თანამდებობის პირის არჩევა არის სამართლებრივი სიმახინჯე და ამის შესახებ ყველა იურისტმა იცის და ის განმარტავს, რომ ეს სიმახინჯე ქვეყნის მთავარ კანონში უბრალოდ არ ჩაიწერება. რაც შეეხება საერთაშორისო გამოცდილებას, დღეს ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ არ არსებობს ქვეყანა, სადაც გენერალურ პროკურორს კვალიფიციური უმრავლესობა ირჩევს. დღესვე მანვე ისაუბრა იმასთან დაკავშირებითაც, რომ არანაირი რიგარეში არჩევნები ქვეყანაში არ იქნება და ამის რესურსი პოლიტიკურ პარტიებს უბრალოდ არ აქვთ. Irakli
Obachidzem, rogur cu a githarit. Hvela da smulki tuasu pasuha, rogori iho, es pasuha bima, urabeli pit da piretersi moismes. Sadat si hoćenim hridan, helmozerili, congratuli, șetahmeba, da sadat schare bi xeodrin, ket helsindi serat, ola șetahmeba, aris pirnatlat, tawidan. Polonde, șesulebuli. Aici a fost hrame de aprilis, șetahebas. Ak, mogă să ne bați, hogora de osakme, kerzot, rua partida, romel mascadalaha, sarciunul barierii, othi, arșeur tam documents. Opozicioneri, deputate, bisnahevar, zemeti, arșeur tam documents. Ami șemdek, cun, sruliat, samartliana, tau alternativot, camuvați hade, test documenti, anulirebulat. Și să vami, sa disulebe, biromle, bisnahevari, sarmut genelit cu instinașe. Horțieldeba, tawidan bolomde, șveni, ketili, nebit. Rom, opoziția stres, arts armoudgenia, arts serti, argumenti, ima standa atom aris, izan șețulili, aseti normis, iheba. Ram denger agunește, minimum ucer, uzda acer, imola baragei bistrosrom, esi hosamar hebrui simahinge. Amis miuheda, vigat, vigat seps, condat, meutri, charbat, histi, poziția. Tanu politicori procesii, cu data sablo jamșii, cuen David Ahmed am regulațias, ta sori dimită omaris, ma chori sarmat gândiles regulația, garda ma odebule vepsi, rom samarte bruiși ma xinjia. Iisus samuzat ucsmet Ahmed xteba real urat, cam procurori sarceva, ta natsul dexisilisa, ratsaris garantia real urat. Institut istamog de blabis mi se arceva xteba, ertizlit, tu interesiaris isro opoziția gazlierdes, nulovani gazlierba. Cioen dau interesita parlamentis, sculevit centru sutrovet, informații, mozieba, ima sana gaușirebit, tu ramdena daris, erti kwekana mainz, erti eurogaușiri seuri, kwekanes cu instituția mainz, romlis mihedvitats, gen procuror, aramardo gen procuror, tanam de obispiri aerceva, kvalificiuri, umravle sovit. Tarts mă nebuli vigaviro, asistira marikne boda, aguihta, ჩვენი ოლოდინი, ჩვენ მე ვადასტურებ რომ ჩვენ შევჯერდით ყველა ფუნქცია გარდა ერთისა, ეს იყო გენპროკურორის პუნქტი. 1%-ის რო ავიღოთ ამარჩევნებში, არავითარი გარეშე საპარლამენტო არჩევნები არ იქნება, ეს ერთი. მეორე, სააკაშვილი რო ჩამოვიდეს, მოხდება შესაბამის დაწესებულებაში. მესამე, ქუჩაში გამოხვალთ, შეხვალთ უკან სახლებში და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე პოლიტიკური აქტუალობა თლიანად დაკარგა იმ ჩანაწერმა, რომელიც უკავშირდება რიგარეშე არჩევნებს. თავის დროზე იყო ეს აქტუალური, თუმცა დღეს კიდერთხელ გაგიმეორებთ, რომ არავითარი რიგარეში არჩევნები არ იქნება. არჩევნებამდე ერთი თვის განმავლობაში, როგორც წესი, სხდომები არ ტარდება. სხდომები განახლდება ბუნებრივი არჩევნების შემდეგ და ჩვენ გვექნება იმ საშუალება, რომ მეორე მოსმენით მიუბრუნდეთ ამ კანონპროექტის განხილვას. როდესაც ჩვენ დავაინიცერეთ თავის დროზე კანონპროექტი ნულოვანი ბარიერი, მთელი ოპოზიცია, ინჯიო სექტორი და ეს შემდეგ ყველა ერთად გამოვიდა და თქვა, რომ ნულოვანი ბარიერი იყო პრობლემა და ცუდი, ძალიან ცუდი. Tău prometis, mat alternativul canonproiectii da inițiere scola mertă. S-a dat cu asahul 100% ani bariere. Eha sau baria e mazero, ragat să nu mă gled. Agar mi dam detalii și ce scola, mă gram să interesu arat cum da, ca să se ne plac. Mat ai racli. Unda ghid hratram, tres, tkwent, tkweni ritorikit, kamu i urabit rogorț autocratiul regimis marionet. Marionet, e s-a interesu epitetii romelic mă uisminet. Albătoni, tinescan romelic, schrațeli, am sahore boda, autocratul, regim sta, ego, marionet, mi-a sit cu asarga mă uicănep, cum s-a ego misi RPT, șemat ganeli națiri. Sa Constituția Țurile Bebi Kenchis Kraze s-au araudat generalul procurorii Sarcevis Cesis Gare Shegawa, a chidev damate bitori sa chitriara Țurile Bebi Constituția Urganon și unda i sa hosta am Țurile Bebi Smihedicem de Gheori Arceunebi sa Parlamentul Arceunebi Ciatar de Ba or procenti ani barieri sta să pe Parlament și practicii șecna și de deputat is națulat ot deputat ce ședzleba. Am droistuis șemidzlia Githratrom Ascameti de deputatii stomata darbași arzis, tumca sa Constituția Țurile Bepstore, da, sameti deputatii smharda ceracir deba, da, velodot, kencis hreb, sau arau doarom, deputatebi stomata darbași ucue kencis hrebis droșeulen.